მოგესალმებით მეგობრებო, ამ ვიდეოში მინდა შემოგთავაზოთ იდეები, რომლებიც თქვენ გაგიმარტივებთ და გაგიოლებთ თქვენ ყოველდღიურ მუშაობის პროცესს. ანუ რაღაც ლაიფჰაკები, რომელსაც მე თითქმის ყოველდღიურად ვიყენებ ჩემი რესურსების შექმნისას. Და რადგან ვთვლი, რომ მე ძალიან მარტივად ვაკეთებ ასეთ რაღაცებს ამ ინსტრუმენტების დახმარებით, მინდა თქვენც გაგიზიაროთ და თქვენც გამოიყენოთ თქვენი რუტინული სამუშაოს შესამსუბუქებლად. Რამდენიმე ნაწილად ჩავწერ მე ამ ლაიფჰაკების სერიას. დღეს მინდა 4 ჩემს საყვარელ ინსტრუმენტზე გესაუბროთ, რომლებიც მეხმარება მე, როგორც თქვი, აი ჩემი სამუშაო პროცესის გამარტივებაში. პირველი ინსტრუმენტი, რომელსაც თქვენ ეკრანზე ხედავთ, ეს არის Denout Project და აქ არის პროფესიონალების, დიზაინერების მიერ შექმნილი ძალიან დახვეწილი, კარგი აიქონები, რაღაც ხატულები, ობიექტები, სიმბოლოები, რომლებიც ძალიან ხშირად გვჭირდება ხოლმე ჩვენი რესურსების შესაქმნელად და ბევრ დროს ვხარჯავთ სხვადასხვა საიტზე მათ მოსაძებნად. აქ ყველაფერი ერთად არის მოყრილი, თავმოყრილი, თან არის ძალიან კარგი გემოვნებიანი დახვეწილი კოლექციებათაც არის მოცემული, რაღაცა ვიდეო ტუტორიალებიც არის, რომლებიც შეგიძლიათ ნახოთ და გაეცნოთ რაღაცების შექმნას, მსგავსი ხატულების შექმნას. მაგრამ ესეც რომ არ გააკეთოთ, აქ მოცემულია ეს უამრავი რაღაც 5 მილიონამდე ასეთი ობიექტი ხატულა, თქვენ გამოგადგებათ ძალიან კარგი რესურსების აწყობაში და დაუშვათ დავაწკაპუნე მე აი ამ ხატულას მინდა ჩემი რესურსისთვის, ჩემი გაკვეთილისთვის, ან სხვა რაღაც მიზნისთვის დავუშვათ მსგავსი გამოსახულება, დაბლა უფრო მეტი სარჩევა შემიძლია, დავუშვათ ასეთ ქალდაკაცი მჭირდება რაღაც ციფრული თხრობისთვის, უნდა ჩავსვამე ჩემ ციფრულ ისტორიაში და მჭირდება ასეთი გამოსახულება, როგორც ხედავთ ძალიან მინიმალისტური, არ არის გადატვირთული, არ არის გადაბრანჭული უკანა ფონები და ასე შემდეგ ფერებით, მაგრამ კარგი და არ აქვს ამ პლატფორმას ის, რომ აქვე შეგიძლიათ თქვენ თუ დაუშვათ შავი არ გჭირდებათ ეს გამოსახულება, ეს ხატულა და სხვა ფერის, აგერ აქვე შეუცვლით ფერს და ჩამოტვირთვის შემდეგ არ დაუწყებთ მას რედაქტირებას, სასურველ ფერს მისცემთ, პოზიციად შეგიძლიათ შეუცვალოთ და იმ პოზიციით ჩამოტვირთოთ, რა პოზიციითაც გსურთ. ასევე შესაძლებელია, რომ უკან დაბრუნდეთ და საწყის პოზიცია დაუბრუნოთ თქვენს ხატულას. ასევე შესაძლებელია, რომ კაცი და ქალი კარა დაუშვათ, მე მჭირდება ქალი და კაცი და შეუცვალო ადგილი. ასევე თუ გამჭვირვალე ფონით არ მინდა, შემიძლია უკანა ფონი შეუცვალო რა ფერზეც გნებავთ, იმ ფერზე და ისე ჩამოტვირთოთ ეს გამოსახულება. ასევე უკანა ფონი ან მოამრგვალოთ, ან ოთხკუთხედი გახადოთ და ასე შემდეგ. აქ აუცილებლად თავიდან რეგისტრაციის გავლა გჭირდებათ, ძალიან მარტივია და სტანდარტულია რეგისტრაციის გავლა, მე Google-ის აკაუნტით მაქვს გავლა და შემდეგ დავაჭიროთ აი ამ GetDis icons, აქ უკვე ირჩევთ აი ამ საბაზისო ჩამოტვირთვას და continuous აწკაპუნებთ და ჩამოწერთ თქვენს თქვენთვის ასურველ გამოსახულებას. შემდეგი ინსტრუმენტი, რომელიც მინდა შემოგთავაზოთ, ეს არის ის ინსტრუმენტი, რომელსაც თქვენ ხედავთ ეკრანზე და მას ქვია Slidesmania. აქ უკვე თემებად არის დალაგებული, გამზადებული მზა შაბლონები, პრეზენტაციების მზა შაბლონები, საგანმანათლებლო, ფორმალური, რაღაც სახუმარო, რაღაც მარტივი, პროფესიული, პოპულარული და ასე შემდეგ. დაათვალიერებთ კატეგორიების მიხედვით, საგანმანათლებლოშიც ხედავთ, რომ საკმაოდ დიდია ჩამონათვალი,
რაღაცა ინტერაქტიული შაბლონები, ნოუთბუქის სტილის მანიპულატივები, თამაშები, რაღაცა კვირის დამგეგმარი, ფლაიერები, რაღაც წლის დამგეგმარი სერტიფიკატების შაბლონები და უამრავი. დააწკაპუნებთ კატეგორიას, რომელიც თქვენ გნებათ, დაუშვათ დამაინტერესა ამან, დავაწკაპუნებ, დავათვალიერებ, აქვე აღწერილობა რა და როგორ შეიძლება გამოვიყენო, მინდა გავხსნი Google Slide-ში და ონლაინ დავარედაქტირებ, მინდა PowerPoint-ის ფორმატს ჩამოვტვირთავ და დიზაინზე აღარ ვიფიქრებ, მის დარედაქტირებაზე, მხოლოდ შინ არსობრივ ტექსტს, კონტენტს შევცვლი და ჩემთვის ასურველ ტექსტ შევიტან იქ არსებული ტექსტის მაგივრად. შემდეგი ინსტრუმენტი, რომელიც მინდა თქვენ შემოგთავაზოთ მუშაობის გასამარტივებლად, ეს არის Slidesco. აქაც უკვე მზა შაბლონები არის და როგორც ხედავთ, აქ უკვე შაბლონები შეგიძლიათ აირჩიოთ ფერების მიხედვით, რა ფერის პრეზენტაცია გინათ, რა სტილის პრეზენტაცია გინათ, ეს ბოლოს რა გამოიყენეთ, პოპულარული საგანმანათლებლო ბიზნესის, მარკეტინგის, სამედიცინო რაღაც მრავალ მიზნობრივი შაბლონები, ინფოგრაფიკა. დავაწკაპნოთ, დავუშვათ საგანმანათლებლო შაბლონებს. აქ უკვე აგერ გაკვეთილის, რაღაც მეცნიერება, სკოლა, უფრო მცირე ქვეჯგუფებად არის დალაგებული. გახსნით, დაათვალიერებთ, აირჩევთ თქვენთვის სასურველ შაბლონს. ხო, აქ უნდა დააკვირდეთ, მე ხოლმე დავაწკაპუნე პრემიუმ ვერსიის შაბლონს და ამას უფასოდ ვერ ჩამოვტვირთავ. აგერ არის გვირგვინი და ხვდებით, რომ ეს არის ფასიანი, თქვენ შეგიძლიათ უფასოდ მხოლოდ ამ გვირგვინის გარეშე შაბლონები ჩამოტვირთოთ. დანარჩენი თუ გნებავთ, მაშინ უნდა პრემიუმ პაკეტი შეიძინოთ. აქვე შეგიძლიათ დაათვალიეროთ, როგორია, თუ გაწყობთ, თუ მოგწონთ, ჩამოტვირთავთ და მხოლოდ ტექსტ შეცვლით. ესეც ძალიან მარტივად ხდება. აი ამ ჩამოტვირთვის ველს დააწკაპუნებთ, შემოგთავაზებთ Google Slide-ის სახით გინათ თუ PowerPoint-ით, დააწკაპუნებთ PowerPoint-ს და ცოტა ხანში დაიწყება ჩამოტვირთვა და მიიღებთ ამ თქვენთვის სასურველ შაბლონს, მზა შაბლონს. ხედავთ, რომ დაიწყო უკვე ჩამოწერა თქვენს კომპიუტერში და დღესათვის ბოლო, რაც მინდა შემოგთავაზოთ, ეს არის საიტი I love you PDF. ეს უკვე ონლაინ PDF რედაქტორია. მე ძალიან მიყვარს ეს ინსტრუმენტი და თითქმის ყოველდღურად ხმარობ ხოლმე რაღაც PDF ფორმატის დოკუმენტის შესამცირებლად, PDF-ის Word-ს გადასაკონვერტირებლად, PDF-ის PowerPoint-ში გადმოსაყვანად, PDF-ის Excel-ში და ასე შემდეგ. აქ უამრავი ფუნქცია აქვს, მაგრამ მე ძირითადად ხმარობ აი დიდი PDF-ის მოსაჭრელად ხოლმე, როდესაც ჩემი გაკვეთილისთვის, ჩემი რესურსისთვის, ან რაღაც უბრალოდ სამუშაო მასალებისთვის PDF წიგნებიდან რაღაც ფურცლები, კონკრეტული ფურცლების ამოღება მჭირდება. ძალიან ხშირად ვიყენებ ამ ინსტრუმენტის, აი ამ მოსაჭრელ Split PDF-ს, ის ჩანარც ხოლმე. ესე ძალიან მარტივად ხდება. აწკაპუნებთ არჩევას PDF ფაილისას, ეძებთ თქვენთვის სასურველ PDF ფორმატის ფაილს, ირჩევთ მას და იწყება ატვირთვა. როგორც ხედავთ, გამოჩნდა. ამ PDF-ში არის 22 გვერდი და მე სულაც არ მჭირდება 22 გვერდი. დავუშვათ გაკვეთილისთვის ან სამუშაო მასალისთვის შესატანად მჭირდება მესამე გვერდი და ვთქვათ მეოთხე გვერდი და ასევე კიდევ მჭირდება დავუშვათ მეშვიდე გვერდი და მერვე გვერდი. ან თუნდაც მეათე გვერდი, არ აქვს მნიშვნელობა. როგორც ხედავთ, გამოჩნდა უკვე ჩემი არჩეული გვერდები.
და კარგი აქვს კიდევის რომ მე ორ სხვადასხვა დოკუმენტად კი არ შემიძლია რომ მივიღო დაუშვათ მესამე მეოთხე გვერდი ცალკე და მეშვიდე და მეათე გვერდი ცალკე არამედ დავაცგავ უნდა ამ გაერთიანებას და მივიღო აი ეს ერთ დოკუმენტად როგორც ხედავთ ძალიან კარგი ინსტრუმენტებია ძალიან გამიხარდება თუ თქვენს ჩემსავით გაგიმარტივებთ ეს ინსტრუმენტები სამუშაო პროცესს დანარჩენ ინსტრუმენტებზე სხვა ვიდეოში გესაუბრებით მომავალ შეხვედრამდე.